Lari კვლავ გაუფასურდა ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი კურსის მიხედვით დღეს 1 ამერიკული დოლარი 2.84 თეთრი ღირს. აღნიშნულის გამო საქართველოს ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე 60 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია განახორციელა. აღნიშნული ინვესტიციის მიზანია ერთჯერადი მსხვილი ტრანზაქციების შედეგად ბაზრის მოლოდინებზე შესაძლო უარყოფითი გავლენის შემცირება. მიუხედავად ამისა, უარყოფითი ეკონომისტების მოლოდინები ნოდარ სირვილაძის თქმით არის გაუფასურების მთავარი მიზეზი ქვეყანაში შექმნილი არასტაბილური ვითარება. ეს გაურკვევლობა, რაც არსებობს ქვეყანაში, არ მორჩენილა და აქედან გამომდინარე ლარი კვლავ მიუხედავად რამდენიმე ინტერვენციისა წინა დღეებში მაინც ასე ვთქვათ გაუფასურებას განაგრძობს. ხადია, მთავარი მიზეზი არის ისევ არსებული მდგომარეობა. ნუ ჩვენ ახლა ვნახეთ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან შესაძლო სანქციებზე საუბარი, რა საკვირელია, ესეც მოლოდინების ფორმირებაზე ახდენს ზეგავლენას. ნუ დღესაც გამოიტანა ეროვნულმა ბანკმა 60 მილიონი დოლარი და გაიდა, თუმცა მგონია რომ ახლა მოლოდინები არის საკმაოდ ნეგატიური და სკეპტიკური ლარის მიმართ და არ მგონია რომ სწორედ აი თუნდაც ამ 60 მილიონის შემდგომში ინტერვენციებმა ხელი შეუწყოს იმას რომ კურსი დაუბრუნდეს იმ ნორმას რა ნორმაც იყო კრიზისის დაწყებამდე. რეალურად ახლა ჩვენ კრიზისში ვართ და ლარი ზუსტად ადეკვატურად იქცევა. გარდა ამისა, მე მინდა ყურადღება მივაქციო სხვა მნიშვნელოვან ფაქტორებსაც, უფრო კონკრეტულად კი გარკვეულ მაკროეკონომიკურ ფაქტორებსაც. ხო, მაგალითად, ხა პირველი კვარტლის მონაცემები რაც გვაქვს, ნათლად გამოჩნდა რომ თუნდაც საქართველოდან საქართველოს ექსპორტი უცხოეთში არის შემცირებული დაახლოებით 11%. ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, ხოლო იმპორტი პირიქით გაზრდილია. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, დოლარი გავიდა, ვიდრე შემოვიდა. აი ბალანსი ვაიღოთ დოლარებს შორის. ეს არის ერთი ნაწილი. სამწუხაროდ მე არ მაქვს პოზიტიური მოლოდინები, თუნდაც მომავალთან დაკავშირებით. ნუ ეროვნულმა ბანკმა, რაც არ უნდა დიდი მოცულობით ინტერვენციები განახორციელოს, გონია რომ მაინც ადამიანების, ასე ვთქვათ, მოლოდინები და შეფასება გარემოს მიმართ ნეგატიურია და რა საკურველია, ეს ფონი ისევ და ისევ გაგრძელდება და შესაბამისად კურსეც წნეხი იქნება. ამას დაუმატოთ მაკროეკონომიკური ფაქტორები და ისიც, რომ არსებული ვითარების ფონზე, რაც ქვეყანაში არის და რაც ხელისუფლებამ გამოიწვია, ბიზნეს აქტივობაც შენელებული იქნება. ამ შემთხვევაში უგულისხმობ ეკონომიკურ აქტივობას, თუნდაც უცხოური ინვესტიციების შემოდინებას.